საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია 2 ნოემბერს წმინდა მამა გაბრიელ სალოსისა და აღმსარებლის ხსენებების დღეს აღნიშნავს. ამასთან დაკავშირებით ტაძრებსა და მონასტრებში წირვა-ლოცვა შესრულდება. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდმა არქიმანდრიტი გაბრიელი 2012 წლის 20 დეკემბერს წმინდანად შერაცხა და მისი ხსენების დღედ 2 ნოემბერი დაადგინა. ამ დღეს კიდევ ერთი ქრისტიანული დღესასწაული დიმიტრი შაბათი აღინიშნება. 2 ნოემბერს არის მამა გაბრიელის ღირსი და აღმსარებელი სალოსის ხსენების დღე. ქართველმა ერმა ძალიან შეიყვარა და შევიყვარეთ მამა გაბრიელი, ესე ვიტყოდი თანამედროვე წმინდანი. აი საბერძნეთში ყავთ მამა პაისი მთაწმინდელი და ჩვენ ყავთ მამა გაბრიელი და მე სულ ახლახანს დავბრუნდი ათონისთიდან და მამა პაისის სულიერ შვილთან, მამა გაბრიელთან ვიყავით სტუმრად და როგორც ვეუთხარით, რომ საქართველოდან ვართ, თავთან ქონდა ორი ხატი მამა გაბრიელის და ამოიღო განახა მამა გაბრიელის ხატი, ემთხვია და დიდი კრძალვა და მოწესება გამოხატა მამა გაბრიელის მთელი მსოფლიო აღიარებს და ცნობს და რა თქმა უნდა ქართველი ერი ძალიან დიდ პატივს მიაგებს მამა გაბრიელს და თანამედროვე წმინდანი, რომელმაც გვასწავლა და დღესაც გვასწავლის, თუ როგორ შეიძლება თანამედროვე ცხოვრებაში 21 საუკუნეში ქრისტე ადიდო მთელი გულით, არსით, გონებით და არაფერს არ შეუშინდა. აი ესეთი არის მამა გაბრიელი და შეგეციოთ მამა გაბრიელის მადლი. ჩვენ ვიცით, რომ წელიწადში რამოდენიმე ჯერ არის მიცვალებულთა ხსენების დღე და ჩვენ განსაკუთრებულად ეკლესია მიცვალებულებისთვის არის მსასწავლებელი მეოხი და ცოცხალი ადამიანები უნდა გვგრძნობდეთ უდიდეს პასუხისგებლობას გარდაცვლილ სულთა წინაშე, რადგან ისინი ვერაფერს ვერ შეცვლენ, ვერ გამოასწორებენ და ჩვენზეა ბევრი დამოკიდებული ღვთის წინაშე, თუ როგორ წარმართავთ ლოცვას, გულწრფელ ლოცვას მიცვალებულთა სულის აცხონებლად. წმინდანები გვასწავლენ ეს რამეს, რომ მიცვალებულთა სულის მოსახსენებლად აი ისე უნდა განიცადო და ისე უნდა ლოცულობდე, რომ წარმოიდგინე, რომ შენ დგახარ მუხლებამდე ცეცხლში. ესე იგი, წარმოიდგინე, როგორ სჭირდება გარდაცვლილ სულს ლოცვა და შეწევა, შეწევნა აქედან. ასე რომ ჩვენ ყველა მოქმედ ტაძარში აღესრულება მიცვალებულთა მსახურება, წირვის შემდეგ შესრულდება პანაშვიდი მიცვალებულთა სულის მოსახსენებლად და ვფიქრობ, რომ აუცილებელია ყველა მივიღოთ მონაწილეობა მიცვალებულთა სულის მოსახსენებელ ლოცვაში. ჩვენს მიცვალებულებს შევეწიოთ და აუცილებლად იქიდან ჩვენ შეგვეწევიან და დაგვიცავენ და დაგვიფარავენ.